შეიძლება გაბოროტდა ეს, აი ბოროტი, როგორ შეიძლება, აი ვნახოთ. გავუშვათ ხაბე? გავუშვათ. ძალიან მძიმეა, მაგრამ აი მეორე ნაწილზე მინდა რომ დავუჯერო რა. აი ვიღაცა ტიპები ხო სხედან. ხო. და ლაპარაკობენ რა. რომ ბიზნესი წამართვეს. ღამის 3 საათზე ჩემთან მოვიდა და დამიფორმა. მერე პროკურატურაში დამიბარეს, პროკურორმა მაწამა შავ ოთახში. მერე მოსამართლემ, ანუ მართლა თემას ყვება რომ გინდა რომ ადამიანს უბრალოდ ბოლოს სად ვიჭედები, იცი? მართლა ვიჭედები სად? რომ აი ეს ტიპი ვინც მოვიდა შენთან, ხო. ფინანსურის ვიღაცა, ვინც გაშინებდა. ეხლა თანამდებობას. ა და მერე ხო მერე ეხლა არის დაწინაურებული. დაწინაურებული კი არა და ვაფშე სად არის ეს მაიმუნი გავაჩეროთ ეხლა. სხვათა შორის. აქ ის უფრო მაიმუნია. ის ხო არ არსებობს რა და სხვათა შორის ძალიან ცუდი მოხდა, რომ ალდეიშვილი ვერ ჩავიგდეთ ხელთ, მაგრამ არის როგორც ხრიკი და გაძვრა არჩევნების შედეგები არც იყო გამოცხადებული კი არა, წინასწარი შედეგებიც არ იყო, რომ გაძვრა ხვლიკივით. მთელი ეს სისტემა დაშინების, რა თქმა უნდა, ციხეს თავისი ადგილი ჰქონდა, სოც და კუდს თავისი ადგილი, მაგრამ თავიდან ბოლომდე ბიზნეს სქემების, ახევის ბიზნეს სქემების და ღამის ნოტარიუსებთან მისვლის თემები თავიდან ბოლომდე იყო ადეიშვილს და არის ადეიშვილი იქ, სადაც არის სამწუხაროდ უკრაინაში. და ადრე თუ გვიან, როდესაც უკრაინაში ხელისუფლება შეიცვლება და მოვა პატრიოტი უკრაინელები და არა ზელენსკი, რომელიც არის თავისი ქვეყნის მტერი, ჩვენ სავსებით შესაძლებელია.